ყეღრეში ბოდიალის შემდეგ გადმოვედით მეორე ხევის მეორე მხარეს და ვართ ამ საოცარ ლამაზ კოშკთან, რომელსაც ვეჯინის კოშკი ჰქვია, თუმცა აბაშიძეების კოშკსაც უწოდებენ, რადგან ის ეკუთვნოდა კრწანისის ომის გმირს ივანე აბაშიძეს. აგებული არის მე-17 საუკუნეში და რესტავრაცია ჩაუტარდა 86-87 წლებში, რა დროსაც აღდგენილი იყო სართულშუა გადახურვები და ბანის კედელი, რომელშიც მოეწყო სათოფურები და სალოდეები. ასევე ამ შენობაში იყო ორი ბუხარი და წავიდეთ ახლა დავათვალიეროთ შიგნით რა სილამაზეები გვექნება. აშკარად სართულშორის გადახურვა აღარ არსებობს. მოხსნილია მას შემდეგ. მე ეჭვი მაქვს, რომ აქ იქნებოდა ფიცრები, ან ეს ეგრეთ წოდებული ბალკები დატოვეს. და ფიცრები უბრალოდ გაზიდეს.